მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოებო, ღმერთმა მშვიდობა მოგმადლოთ. დღეს ვისაუბრებთ თემაზე, რომელზეც ნამდვილად არ გვსურს საუბარი, მაგრამ ვითარება იმდენად საგანგაშოა და ითხოვს ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანისაგან ადეკვატურ რეაგირებას, ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ესეთი რიგ გარეშე ჩაწერა გავაკეთოთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და საკითხი ეხება მეტად მნიშვნელოვან თემას, რასაც ქვია ჩვენი შვილების აღზრდა, ჩვენი შვილების გარკვნის მცდელობის შემოტანა სასწავლო დაწესებულებებში. საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც ესეთი საკითხები საჯარო სივრცეში ვრცელდება, მას ავრცელებს მასმედია, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეთერი, რომელიც გვთავაზობს აი ასეთ სწავლებას და აი ასეთ პოლიტიკას, ცხადია, უკვე მომდევნო ეტაპზე შემოგთავაზებს აი ამ პოლიტიკის გატარებას უკვე პრაქტიკაში, ანუ სასწავლებლებში, სკოლებსა და უნივერსიტეტებში იოლი შესაძლებელია, რომ შემოგთავაზონ სქესობრივი აღზრდის გაკვეთილები. სწორედ აი ამ თემაზე გვსურს ჩვენ დღეს ჩვენი მსმენელის ყურადღება გავამახვილოთ. თავიდანვე ვიტყვით, რომ არანაირი მეცნიერული ნიშა აი ამ საკითხს არ გააჩნია. ეს არის წმინდა წყლის ინსტინქტები, რომლებსაც ენიჭება უზენაესი უფლება ადამიანის ცხოვრებაში. მაგრამ თავად ადამიანი თავის პიროვნებით გამოირჩევა და მისი მახასიათებელი გახლავთ სინდისი, პატიოსანი ცხოვრების წესის, ნეობრივი ნორმების დაცვა და სწორედ აი ამითი განსხვავდება ის ცხოველებისა და პირუტყვისაგან და არა მარტოოდენ ესეთი აღხორცული ინსტინქტებით, რასაც ქვია სქესობრივი ცხოვრება. ჩვენ ამაზე როგორც გითხარით, არ გვსურს საუბარი, თუმცა საკითხები იმდენად აქტუალური გახდა, რომ მასზე ჩვენ ვალდებულნიც კი ვართ, როგორც მშობლები, როგორც აი ამ ქვეყნის მოქალაქეები, ვთქვათ, ჩვენი ადეკვატური სიტყვა. საქმე ისაა, რომ როდესაც მასობრივი ინფორმაციის საშუალებები გვეუბნებიან ჩვენ, რომ ეს აუცილებელია იმისათვის, რომ იყოს დაცული ჩვენი შვილები, მათი ჯანმრთელობა, რეპროდუქციულ ჯანმრთელობას გულისხმობენ, დაცული იყოს მათი უსაფრთხო სქესობრივი ცხოვრებები და ამისთვის პროპაგანდირება ხდება ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების ათასი უზნეობის, ეს უკვე არის ნიშანი იმისა, რომ მიმდინარეობს მიზანმიმართული ბრძოლა ჩვენი შვილების წინააღმდეგ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, არავითარი მეცნიერული ნიშანი აი ამ აზრზე ცხოვრების წესს არ გააჩნია, ეს არის პროვოცირება, პროვოკაცია ყველა ზნეობრივად გამართული, მოწესრიგებული ადამიანის წინააღმდეგ, ეს არის ბრძოლა სინდისის განადგურების წინააღმდეგ და სწორედ აი ამ პოლიტიკას ატარებენ დღეს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყნებში. ხშირად გვეუბნებიან და იშველიებენ დასავლეთის მაგალითს იმისათვის, რომ დაგვარწმუნონ, რომ ეს არის თურმე პროგრესიული ცხოვრების წესი, რომ ასე ცხოვრობს ამერიკასა და ევროპაში განათლებული საზოგადოება და ასე შემდეგ. მაგრამ კვლევები აბსოლუტურად საპირისპიროს მეტყველებს და ვიცით თუ ვინ იყო პირველი ასეთი ფუძემდებელი ევროპაში, ეს იყო სიგმუნდ ფროიდი, ადამიანი კაბალისტი, რომელიც გამოირჩეოდა აი ასეთი თავისი ავხორცული ვნებებით და ის ამბობდა საშინელ რამეს, რომ ყველა ადამიანი არის ბისექსუალი, ანუ მას შეუძლია ნებისმიერი სქესობრივი ურთიერთობა და ნებისმიერი განხრით იყოს განვითარებული. ეს იყო ადამიანი, რომელსაც თუ შეიძლება მას ადამიანი უწოდოთ, რომელსაც ჰქონდა მსგავსი მახენჯი ურთიერთობები თავის დასთან,
და ესეთი კაცი გახდა შემდეგ მაგალითი ფსიქოანალიზის მამაც კი, რომელმაც აი მეტასტაზურად თავისი საშინელი კვალი დადოვა მთლიანად კაცობრიობაზე. შემდეგ გვეუბნებიან, რომ არის ამერიკაში ესეთი განათლება და იქაც უნდა ვიცოდეთ, რომ 50-იან წლებში, როდესაც დაიწყო აი ამ თემაზე საუბარი, ვინმე დოქტორ კინსი იყო ესეთი პიროვნება, რომელმაც დაიწყო სკოლებში აი ესეთი მეთოდით მუშაობა და გააღვივა საზოგადოებაში ის პროტესტი, რომელიც შემდეგ უკვე უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს. მაგრამ ვიდრე ეს მოხდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩვენ დავინახეთ, რომ მოხდა სექსუალური რევოლუცია, რასაც მოყვა ფაქტობრივად დიდი მასების, მილიონობით ადამიანის როგორც ზნეობრივი, ისე ფიზიკური განადგურება. საქმე ისაა, რომ სქესობრივი აღზრდის პროპაგანდას სკოლებში მოყვა ადრეული სქესობრივი ცხოვრების დაწყების მცდელობებიც და სწორედ ესეთი წახალისებით დაიწყო ბუმი ზნეობის სიცხვილის გრძნობის წინააღმდეგ და ამან უამრავი ადამიანი მიიყვანა ადრეულ აბორტებამდე. გაჩნდა უამრავი საფრთხე იმისა, რომ ვენერიული დაავადებები ჩნდება საზოგადოებაში, როდესაც აი ამ ახალგაზრდობაში მით უფრო ზრდა არ დასრულებულ ადამიანებში ჯერ კიდევ პოტენციურად, რომლებსაც არ ძალუძთ მშობიარობა, აი ესეთი ადამიანების ადრეული მშობიარობა იწვევდა ადრეულ აბორტებს. შემდეგ ეს აბორტები ცხადიებს ადრეულ ასაკში უშვილობის საფრთხესაც ქმნის და ამიტომ ამ კუთხით ეს ტენდენცია გახდა პირდაპირ დემოგრაფიაზე დარტყმა და პირდაპირ საზოგადოების გამრავლების საწინააღმდეგ ცვლილობა. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით, რომ უსაფრთხო სქესობრივი ცხოვრებისთვის გამოიყენეს ისეთი საშუალებები, როგორც არის ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების ნაერსახეობები და ამაც გამოიწვია უდიდესი ტრაგედიები საზოგადოებაში. ასე რომ, როდესაც გვეუბნებიან, რომ არსებობს რაღაც გამოცდილება და განათლების სფერო, ეს სულაც არ არის განათლება, ეს არის ის ზნე დაცემული საზოგადოების უდიდესი კრახი, რამაც უამრავი მილიონობით ადამიანის ცხოვრება იმსხვერპლა როგორც სულიერად, ისე ფსიქოლოგიურად. როდესაც გვეუბნებიან, რომ უნდა დავიცვათ ბავშვები ჩვენ აი ამ მავნე მიდრეკილებებისაგან, ეს ხომ არ არის რაიმე ჭიდაობის ილეთები და ძიუდოს ილეთი, სადაც შეიძლება გოგონამ დაიცვას თავი. არამედ აქ შეგნებულად ხდება ინტერესის გაღვივება ადრეულ ასაკში ბავშვებში, მოზარდებში, რათა მათ ადრეულ ასაკშივე დაიწყონ ესეთი მახინჯი ცხოვრების წესით ცხოვრება და ეს არის ის საფრთხე, რომელსაც იგნორს უკეთებენ, რომლის შესახებაც არც საუბარი, სწორედ იმიტომ, რომ არის გარკვეული მიზანი, რომელიც ჭირდებათ განსახორციელებლად. ეს შეიძლება იყოს პირველი შეგნებულად განხორციელებული საზოგადოებაზე ფსიქოლოგიური ზეწოლა და გარდა ამისა ცხადი არსებობს ფინანსური ინტერესებიც და ეს საზოგადოება, რომელიც იქნება გარყვნილ ზნედაცემულ მდგომარეობაში, ცხადია იოლად სამართავიც ხდება და ფაქტობრივად ასეთ საზოგადოებას არ აქვს შემდეგში უკვე თავისი ინტელექტის გამოხატვის საშუალება, ასეთი საზოგადოება არ ხდება ჯანსაღად მოტივირებული, რომ შექმნას ოჯახი, გამრავლდეს, რომ იყოს პატიოსანი ცხოვრების წესი და ასევე თავისი შემოქმედებითი უნარები განავითაროს. პირიქით, ასეთ ადამიანებში აქცენტირება ხდება ავხორცულ ბიოლოგიურ ინსტინქტებზე, რომელიც ასევე ცხოველებსაც გააჩნია და ჩვენ ცხოველებისაგან და პირველ დღისგან სწორედ იმით განსხვავდებით, რომ ვართ ხატება და მსგავსება ღვთისა, ასე შექმნა ჩვენ ღმერთმა და უმთავრესი ჩვენი მოვალეობა არის ავმაღლდეთ აი ამ ავხორცულნებებზე. ქრისტიანული ასკეზა სწორედ აი ამას გულისხმობს, როდესაც ამბობს, რომ სული უნდა იყოს ამაღლებული ხორციელნებებზე და ფსიქოლოგიურ კუთხით ამას განმარტება, რასაც ქვია სომატიკა და ეს არის ხორციელი მხარე ადამიანისა, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად დაქვემდებარებული ცნობიერების უმაღლეს ცენტრს და უმაღლესი ცენტრი არის მისი გონება, მისი გული, ქრისტიანული თვალსაზრისით მისი სული, რომელიც
აუცილებლად უნდა ახერხებდეს და კონტროლის ქვეშ მოყავდეს ხორციელი ვნებები და მიდრეკილებები. ასევე ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გარდა იმისა, რომ აქ საუბარია გარკვეული ცხოვრების წესის შესახებ, ეს გარკვეული ცხოვრების წესი არ გულისხმობს მარტოოდენ კაცისა და ქალის ურთიერთცხოვრებას. ეს არის სიმახინჯის ნაირსახეობები და როდესაც გვესაუბრებიან ჩვენ გენდერის რაობის შესახებ, უნდა ვიცოდეთ, რომ გენდერი სულაც არ გულისხმობს კაცისა და ქალის თანასწორ უფლებიანობას. ეს არის მცდარი აზრი. გენდერში გულისხმება უამრავი ათობით და შეიძლება ასობით მახინჯი ცხოვრების წესის დამკვიდრების შესაძლებლობა, რომელიც აი ამ მახინჯ ფსიქოლოგიურ ცნობიერებაში მოსდის ადამიანებს და ეს უკვე გახდა საფრთხე ჩვენი ქვეყნისთვისაც, თანამედროვე ახალგაზრდებისთვის და მომავალი თაობისთვის. სწორედ ეს საფრთხე გვასაუბრებს ჩვენ დღეს და გვაძლევს იმის უფლებას, რომ პირდაპირ თქვათ, რომ აი ესეთი პროპაგანდის დანერგვა სკოლებში, უმაღლესებში, ზოგადად განათლების სისტემაში ამის შემოტანა, ეს არის მტრობა ჩვენი საზოგადოებისა, ჩვენი შვილებისა, ეს არის ომი ჩვენი შვილების წინააღმდეგ და თუ ვინმე გვეტყვის, რომ ეს ასე არ არის, ჩვენ ვეტყვით მათ, რომ სწორედ სულიერი დეგრადირება იწყება ზნეობრივი დეგრადირებიდან, როდესაც ადამიანი ივიწყებს თავის მთავარ ამოცანას, თუ რისთვის არის ის მოვლენილი ამ ქვეყნად. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვეღარ ვიქნებით იმ ღირებულებების და ფასეულობების მატარებელი, რომელიც ესოდენ სათნოა ღვთისთვის, რომელიც ესოდენ სათნოა ჩვენი სამშობლოსთვის და მომავლისთვის, როდესაც აი ასეთი უმძიმეს დემოგრაფიული კრიზისის წინაშე დგას ერი და როდესაც აი ასეთ ერს კიდევ აი ასეთ სიმახინჯეს თავაზობენ, როგორც ცივილიზებული ფორმის ცხოვრების წესს. ჩვენ ამას ვერაფრით ვერ დავეთანხმებით და უნდა უთხრათ საზოგადოებას, რომ ყველა ჩვენთაგანს გვაქვს ეს უფლებები და არა მარტო უფლებები, არამედ მოვალეობა დავიცვათ ჩვენი შვილები აი ამ უზნეობისაგან. ჩვენ გვაქვს ასევე სამართლებრივი ბერკეტები, არსებობს უამრავი კანონი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ დავიცვათ ჩვენი შვილები. ერთ-ერთი არის საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტი ადამიანთა უფლებების შესახებ სფეროში, პირველი ნაწილი მისი მუხლები 26 და 27, სადაც პირდაპირ საუბარია იმაზე, რომ ადამიანს მშობელს აქვს უფლება დაიცვას თავისი შვილები და გამოაცხოდეს დიდი პროტესტი იმის შესახებ, თუ რაც ხდება მისი შვილის თავს. ასე რომ ეს პროპაგანდა არის მიზანმიმართული, ეს პროპაგანდა არის საფრთხის შემცველი და ხშირ შემთხვევაში არის შენიღბული სხვადასხვა ვითომ და უსაფრთხო ცხოვრების წესის ნიღბით და არავითარი უსაფრთხოება აქ არ არის, პირიქით უდიდესი საფრთხის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მომავალი და აი ამ საფრთხეს ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებმა ღირსეულად უნდა გავუმკლავდეთ და გავუმკლავდებით მხოლოდ ღირსეული მოქმედებით. ეს არის დღეს ჩვენი ბრძოლის ვერი და თუ ჩვენი შვილები ვერ დავიცავით, ცხადია დავღუპავთ საზოგადოებას, დაიღუპება ერი და მთლიანად განადგურდება ქრისტიანული ფასეულობებიც კი აი ამ ერში, ვინაიდან მთავარი საწყისი თუ განადგურდა და ზნეობრივი პოტენციალი იქნა ესოდენ შელახული, ამას მოყვება უდიდესი ტრაგედია ჩვენს ერში და იცედაც გენოციდურ მდგომარეობაში მყოფი ერი კიდევ უფრო მძიმე ვითარებაში აღმოჩნდება. ასე რომ მოწოდება ჩვენი, რომ ხმა აღვიმაღლოთ აი ამ უზნეობის დამკვიდრების წინააღმდეგ და ღმერთმა შეგვაძლევინოს აი ამ სულიერ და ფიზიკურ ბრძოლაში მოვიპოვოთ ის გამარჯვება, რომელიც არის ღვთისთვის სათნო და რომელიც არის ჩვენი სამშობლოსათვის ესოდენ მნიშვნელოვანი. ღმერთმა დაგვლოცოს და გაგვაძლიეროს და გვაკურთხოს. ამინ.